მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. დილის 8 საათი, ალგეთის წყალსაცავი. ვაპირებ რომ ვითევზაო სპინინგით, რა თქმა უნდა ხელოვნური სატყუარების გამოყენებით. ჩავდივართ ახლა ჩვენ დამბაზე და ვითევზავებთ ზუსტად დამბაზე. ლოდებია დიდი აქ ჩაძირული და ვცდი, მოკლედ საინტერესო ადგილია, ბევრი ქვა არის ჩაძირული, ხეები არის. იმედი მაქვს რომ არ გავუჭედებით ხშირად, იმიტომ რომ ეგეთი ადგილი აინახეთ. არ ვიცი ხა რამდენად ჩანს. ესე გამოიყურება ჩვენი ალგეთი. საკმაოდ კარგი ამინდი გვაქვს. არც იგო, არაც თავარია. სიმშვიდეა. ნიავიც კი არ უბერავს, რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგი არის სპინინგით თევზაობის დროს. ჩავიდეთ ახლა წყალთან, დავაყენოთ სატყუარა. რა თქმა უნდა გეტყვით თუ რა აღჭურვილობას გამოვიყენებ, რომელ სატყუარას გამოვიყენებ და ერთად ვნახოთ როგორი შედეგიანი დღე იქნება. თქვენ კიდევ აუცილებლად უნდა მოგვიწოდოთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, გააქტივროთ ზარზგალაკი და დღევანდელი ვიდეოც უკვე დავალაიქოთ, იმიტომ რომ გული მიგრძნობს ძალიან კარგი თევზაობა გვექნება. ჩამოვიდით მეგობრებო, ესე ნახოთ აბა, დავიწყოთ მოკლედ თევზაობა. დავიწყოთ პატარა ტესტით, აზურას ბრენდის საფინათი, 3 გრამამდე ჯოხი არის, ძალიან პატარა სიმძიმე, 0.7 გრამი, ჩებურაშკა, 10 ნომერი ნემსკავი ოფსეტური, რომ ბალახს არ გამოვდოთ. აი თევზის ხმა მესმის სხვათა შორის უკვე საკმაოდ კარგად აქტიურობს ზედაპირზე. და აუცილებლად უნდა დავაყენოთ ისეთი სატყუარა, რომელიც ვიცი რომ ნამდვილად კარგად იმუშავებს და რა თქმა უნდა ეს არის ფანატიკის ბრენდის ობობა, პაპუკი იგივე. კარამელს დავაყენებ, ცოტა ისეთი ფერი არის, რომ წესით უფრო კარგად გამოჩნდება, სანამ მოთენდება. ვნახოთ რა გამოგვივა. რამდენიმე თევზი დამჭირდება რომ წავიყვანო იმისთვის რომ შუადღეს შესვენებაზე თევზის წვნიანი უნდა მოვამზადოთ. ნახარშისთვის დამჭირდება ქორჭილა. წავიდა ფსკერზე. ვათამაშოთ პატარა წამოხტუნებებით. არი დარტყმა. დავსვით ქორჭილიუსი. პატარა სავარაუდოდ. არც ისე პატარა. ნორმალური ზომის ქორჭილა. მშვენიერი. რამდენიმეს თავიდანვე შევინახავ. 5 წელს. დანარჩენს აუცილებლად გავუშვებ. მშვენივრად მუშაობს უკვე პაულკი დაბალ წონაზე მაქსიმალურად 0.7 გრამი რომ კი ას თუ ისე დილას მაინც აქტიურობს ხოლმე თევზი, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანია რომ მაქსიმალურად დელიკატური მონტაჟით ითევზაო. მივიდა ფსკერზე, დავიწყოთ ისევ გატარება. პატარ-პატარა წამოხტუნებები. დარტყმა. დავსვით. ეს შედარებით მოზრდილია. ან კარგად იბრძვის. კარგი. საკუთარ ნორმალურ. სტანდარტული ქორჭილა არის. შეგვიძლია ვთქვათ. ესეთი ქორჭილიუსი. შედარებით პატარა, პრინციპში რომ თავიდან კარგად იბრძოდა, ამას გავუშვებ. წავიდეს, გაიხაროს, გაიზარდოს და მერე კიდევ უფრო კარგი სიამოვნება მოგვანიჭოს, რომ გაიზრდება. აბა, გადავაგდეთ. დაბალი წონა ძალიან კარგად მუშაობს. თან დაბალი წონის პლუსი ისიც არის, რომ როდესაც ესეთი ადგილია, სადაც ადვილად შეიძლება შევიდეს ქვაში, ხეში, დაბალი წონა უფრო ესეთია რა, კარგი ზემოდან ეცემა და არ ვარდება ეს რო თქვა რა ფსკერში და არ იჭედება. უფრო კარგია, როდესაც ესეთი, ეგრეთ წოდებული ზაცეპის შესაძლებლობა დიდია. ამიტომ დაბალი წონა, თავისთავად გჭირდება შესაბამისი ჯოხი, აღჭურვილობა, წვრილი წნული, რომ დელიკატურად კარგად გაატარო და ის გატარებული სიმძიმე და სატყუარა იგრძნო ჯოხზე. მაგის გარეშე არ გამოვა. ამიტომ აუცილებლად ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია აღჭურვილობა პირველ რიგში. პატარ-პატარა წამოხტუნება ისევ. წავედით, წამოხტუნებები გვინდა.
აი ძალიან კარგად უგზნობ ფსკერზე 0.7 გრამს. ამის ხარჯზე ვატარებ დელიკატურად. ფსკერიდან ძალიან მაღლა არ მომაქვს სატყუ არა, იქვე ფსკერთან ახლოს ვათამაშებ და თან ოდნავ მომაქვს ჩემსკენ და შესაბამისად აი მაგდროს ხდება უკვე შეტევა. პატარ-პატარა გამოტარებები, პაუზა, ისევ გამოტარება, ისევ პაუზა. არის? გაძრა. ძალიან აზად იღებს. გაძრა. არ მოკიდა კარგად პირი. ნუ თავისთავად არ არის ხა აქტიური. პასიურობს, მაინც არ გინდა იყოს. ზოგადად დილით ყოველთვის მიირთმევს ჭამს, მაგრამ აი ესე პასიურად ჭამს. არ იკვებება რაღაც გაგიჟებული. ჩარტყმაც აი კმენაც აქ ძალიან პატარა. წკაპ აი ესე მცირესი და თუ კარგი აღჭურვილობა არ გაქვს, ალბათ რთული იქნება გაიგო რამდენად ესე ნაზად იღებს მოკლედ სატყუ არას რა და აღჭურვილობა პირველ რიგში ძალიან აუცილებელია რომ აუხრა კარგი თევზი იყო ვარდნაზე და არის კიდე აჰა შვენიერი დასვით უხრა კარგად იბრძვის ბრავო კარგი ხარ კარგი მებრძოლი ხარ ნამდვილად კარგი ქორჭილოს კარგი დამშვიდი ყველაფერი კარგად იქნება შენ მოგიწევს თევზის წვნიანში გასეირნება ისეთი ზომა ხარ სატყუ არა შემიჭამა და ესეთი ქორჭილა ძალიან გაპასიურდა თევზი აი ფაქტიურად თქვათ რომ დგას რეალურად მაგრამ აღარ იღებს არ წავიდოდა ხო რა არსად თევზი განსაკუთრებულად ახლა შორ დისტანციებს ესეთ პასიურ დროს და სიცივის დროს არ გადადის ანუ არ მოძრაობს ეგრე ძალიან დარწმუნებული ხარ დგას ახლა გამორიცხულია რომ არ იტკის ამ წერტილებში თევზი უბრალოდ არ იღებს არ ჭამს დილის აქტიურობა ქონდა და მე ერთიანად გაჩერდა მაინც შეგვიძლია ახლა რაღაც სატყუარებით აქ გამორჩეული სატყუარები არის ხოლმე და ამ სატყუარებით ვეცდები რომ დავიჭირო თავისთავად თქვენს გაგიზიარებთ რა სატყუარები იქნება თავარია ჯერ შედეგი დავდოთ იმედი მაქვს რა იმიტომ რომ დაბალ წონაზე და ესე დელიკატური გატარებით შესაძლებელია მაინც პასიურ პერიოდში რაღაცა გარკვეული რაოდენობის დაჭერა და ნახოთ დავსვით ქორჭილო ადი ქორჭილო აი ცოტა მოძლიერდა ბოლოს კი ბატონო საკმაოდ ნორმალური ზომა აი ესეთი ქორჭილა კარგი ზომა სტანდარტული ალგეთს რაც ეკუთვნის ეს არის უკვე მეხუთე თევზი შესაბამისად ამით დავამთავრებ თევზის შენახვას დანარჩენს ყველას გავუშვებ აბსოლუტურად წყალში გაიზრდებიან და მოგცემენ შთამომავლობას და უფრო კარგადაც ვისიამოვნებთ დიდი ზომის თევზის ჭერით ამიტომ ყველა თევზი არ წაიყვანოთ ხოლმე ნუ მიყავთ თითის ტოლები აცადეთ რომ გაიზარდოს მოგცეს შთამომავლობა და მე კი ბატონო წაიყვანეთ გადაცეპდი დაიწყებ ფურთხებას მე არ გიშველი მე წყალში ჩავშლელი არა არის საკმაოდ კარგი ზომა დაჭდა კი ბატონო მოდი ქორჭილოს კაი დღეს ყველაზე დიდი ზომის big fish-ია კი ბატონო აი ესეთი კარგი ზომის სატყუარა რა იქნება პასიურობისთვის პაუკი შევცვალე მეგობრებო ტაქტიკა
ჯავაზიც ბოლოს უკვე უარი თქვა, სასწაულად გაპასიურდა და რა თქმა უნდა ბოლოს ყველაზე მაგარი პასიური თევზის სატყუა რა. რა თუ არა და პაუკი, უბობა. აბსოლუტურად ჩათვალეთ აი ვახოხიალებ ფსკერზე, საერთოდ არ ვატარებ. უბრალოდ აი ოდნავ მომაქვს რომ ფსკერზე ესე იხოხოს, თავისი საცეცები ზევით კონდეს და ესე ათამაშოს. ესეთი მშვენიერი ზომის ქორჭილაც გავაბით. ძალიან კარგი. ჩემს ვაკას ყავს ტბაში ძალიან ბევრი კობრი, ოღონდ პატარა. არ გაიზარდნენ. ქსანს კალექცი იყიდა. არის კარგი ზომა ჩანს. კარგად იბრძვის. აქაი ხარი. კარგად იბრძვის. კარგი ხარ. აჰა. შენი ზომის ქორჩილიუსია. მოყარა. ისევ პაუკი, კარამელი. აუშვით. ჩემი ნაფრონტა. დავსვით. კარგი ზომა. აი. აბა. ეგრევე. ქორჭილა. სტანდარტული ქორჭილიუსია. ესეთი. ქორჭილუს. მოკლედ, არ ვიცი რა. 10 საათია. ზოგადად ძალიან პასიურია თევზი. განსაკუთრებით ხა ესე დროს რა ვცივა. ზაფხულშიც აგეძ რა, აი როგორც კი მოთენდება დილის აქტივობა, მე უკვე ძალიან პასიურობს და ახლა რო ეს სატყვა რა იჭერს, აი არ ვიცი, მართლა ბრავო რა, ძალიან მაგარია. გაუშვათ თევზი. დაჯდა პაუკი. კარგი ჯანიანია გიორგი. მაგარი სატყვა რა. მუშაობს ახლა, მუშაობს. აჰა. შვენი ამტკიცებს რომ მუშა. ესეთი. ეს წავიდა. არის? ეგრე. არის, დავსვით. ოტი, კოჩი. აჰა, კარგი ზომის ქორჩილაა სხვათა შორის. ნელა უკვე იბერება. ემზადება მოკლედ. გაზაფხულისთვის რომ იქვირითოს და ამ დროიდან უკვე თითქმის აქვს ხოლმე უკვე რა ქვირითი. ბევრჯერ მქონია მასეთ შემთხვევა, რომ შემოდგომის ბოლოს დაჭერილი თევზი თუ წამიყვანია, მას რამდენიმეს მაინც ქონია ქვირითი. გაბერილი იყო ეს საკმაოდ. არის? ოი. კარგად იბრძვის. ოპა. კარგი ხარ ქორჯილიუს. ბრავო. არ ვიცი, მე რამდენი თევზია უკვე ვეღარ ვთვლი. მოკლედ ისე რა, შვენიერია. მეგობრებო, მოკლედ დავასრულეთ თევზაობა, მაგრამ ვიდეოს არ ვასრულებთ, რადგან მე და გიორგი დავბანაკდით საკმაოდ კარგ ბუნებაში, ალგეთის ხეობაში. ესეთი პატარა მოვაწყეთ სიტუაცია, მაგიდა გავშალეთ. ეხლა გაზ დავანთებთ, რომ უბრალოდ ყავა, ცხელი ყავა ძალიან გვესიამოვნებოდა, დარწმუნებული ვარ. დავანთებთ აუცილებლად ცეცხლს და ცეცხლზე მოვამზადებთ დაჭერილი თევზისგან, ქორჭილასგან წვნიანს და ორაგული გვაქვს, ორაგულის ფილე, რომლითაც საერთო ჯამში გამოვიყვანთ თევზის წვნიანს, ანუ იგივე ცნობად უხას ესეთი სახელწოდებით.
დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან გემრიელი გამოვა, იმიტომ რომ ბუნებაში მომზადებული ნებისმიერი საკვები თლად კარგადაც რომ არ იყოს მომზადებული, მაინც გემრიელი გამოდის, მაგრამ მე მერწმუნეთ რომ კარგს ვამზადებ, იმიტომ რომ გამოცდილება კაი მაქვს. ასე რომ შეუდგეთ საქმეს, ყავა და მე უხა მშვენივრად უნდა მივირთოთ გემრიელად. წავიდით, ხო, ვიდეოს დალაიქება არ დაგაუწყოთ მეგობრებო. არხი გამოიწერეთ, ვისაც ჯერ კიდე არ გაქვთ გამოწერილი და ეტაპობრივად მივყვეთ, გაჩვენებთ როგორ ვამზადებთ მე უხას. მეგობრებო, დავანთოთ ცეცხლი. ესეთი სამფეხა გავამზადეთ. ესეთი ქვაბით, რომ დავკიდოთ და ნუ ცეცხლზე შევდგეთ შესაბამისად. აქ მოვამზადოთ უკვე თევზის წვნიანი. აქეთ მხარეს დავკიდეთ ესეთი წყლის აუზი, საიდან შეგვიძლია დავავსოთ წყალი. ნუ მანქანა ესე კომფორტულად გვაქვს მოყენებული, მაგით და სკამები გაშლილი. ძალიან კომფორტულად დავბანაკდით, ასე რომ ვთქვათ. ახლა გავუკეთოთ ეს ჯიგარი. ბატონო, წავიდეთ ცეცხლი. მეგობრებო, გეტყვით ახლა ინგრედიენტებს, რასაც გამოვიყენებთ თევზის წვნიანის მოსამზადებლად. ნუ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, თევზი, ქორჭილა ამ შემთხვევაში. ქორჭილასგან ჩვენ გავაკეთებთ თევზის წვნიანს, პირველ რიგში, ანუ ბულიონს ეგრეთ წოდებულს, თავის ბოსტნეულთან ერთად. ნუ ამ შემთხვევაში გამოვიყენებ კარტოფილს, ხახვს, სტაფილოს, ორკბილ ნიორს, აუცილებლად ესე წიწაკის ბურთულებს, მარილს და ნუ ოხრახუშიც აუცილებლად დაგჭირდება. მთავარი ინგრედიენტი აქ არის ორაგული, რომელიც ესე განთავსებული გვაქვს კონტეინერში. მეგობრებო, მოკლედ დავიწყოთ. პირველ რიგში აუცილებლად ჩავალაგოთ თევზი, ქორჩილიუსი, რომელიც უკვე გამზადებული არის, ესე. ეხლა აუცილებლად ბოსტნეული. ნუ კარტოფილს დავჭრი პატარა კუბიკებად. ძალიან დიდი ზომები რო არ იყოს, სიტყვაზე ესე. მეგობრებო, ესე ხახს უბრალოდ ესე ჩავჭრი, ერთი, მეორე მხარე, უკანა მხრიდანაც ეს ერთი, ეს ორი. ესე გავჭრათ 4 ნაწილი აქეთ, 4 ნაწილი აქეთ და პირდაპირ შეგვიძლია ჩავდოთ შუაში. შემდეგ ნიორი აუცილებლად, ორი კბილი ნიორი, ცოტა დავჭყვიდოთ. ესე. აუცილებლად სტაფილო, სტაფილოც ანალოგიურად შეგვიძლია ესე ჩავჭრათ 4-ზე. ესე. ერთი მხარე. მეორე მხარე, ესე უთხოთ აქეთაც და აქეთაც. სტაფილო. მეტი არ არის საჭირო, ამას მივირთვა. გემრიელია. ისეთი. ციცაკის ბურთულები. ბევრი არ არის საჭირო. ორი ადამიანი ვართ და ბევრს არ ჩავაყრე, იმიტომ რომ ფიზიკურად მაქსიმუმ ალბათ ორჯერ გადავიღოთ და მეტი არ იქნება საჭირო. მარილს შემდეგ დავაყრით, ჩავაყრით, შეგვიძლია კარტოფილი თავიდანვე ჩავამატოთ და შემდეგ გადაწურის დროს ამოვიღოთ. ეს ვარიანტიც ნორმალური იქნება, მაგრამ შეგვიძლია ჯერ ესე მოვხარშოთ თევზი და ბოსტნეული, გადავწუროთ და შემდეგ დავამატოთ სხვა ინგრედიენტები და მე ზუსტად ეგრე გავაკეთებ. ჯერ მოვხარშავ აი ამ ინგრედიენტებს, თევზი, ხახვი, სტაფილო, ნიორი და წიწაკის ბურთულები. ეს იქნება ძირითადი ინგრედიენტები, რომელიც მოგცემს ჩვენ ბულიონს, იგივე წვნიანს. ეხლა ავავსოთ წყალი. აი ესე. შვენიერი. შვენიერი. ცოტა ხო არ დაგვეწია დაბა. შეიძლება. ცო? ნოშ. კი ბატონო. კანფეტ კარამელოვიჩი. ნამდვილად კარგია. დავაფაროთ თავსახური. დაველოდოთ ადუღებას. ასე გამოიყვება. ეს მე შოკი რომელშიც შეშა გქონდა აუცილებლად შევინახოთ, არ დავტოვოთ უნებაში. აუცილებელია რომ
ბუნება არ დავანაგვიანოთ. მეგობრებო, ესეთი წვნიანი გამოგვივიდა, ხა გადავწურავ. გასასინჯეთ просто. მეგობრებო, ეხლა ეს დავაბრუნოთ წვენი უკან. მეგობრებო, ეხლა შეგვიძლია უკვე კარტოფილი ჩავყაროთ. ეხლა კარტოფილი მოიხარშება, აი ბოლომდე სანამ მოიხარშება, შეგვიძლია უკვე მე დამატებითი ინგრედიენტები ჩაუშვათ, ну თევზი მაგალითად, მარილი აუცილებლად, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და პრინციპში ეგ არის. დანარჩენი ინგრედიენტები არ გავუკეთეთ, ანუ თევზის წვნიანი იქნება ზუსტად ბოსტნეული ამოვიღეთ მაქსიმალურად რა. მოკლედ ეს თუ არიანს ვაკეთებთ. ცოტა განსხვავებულია ვიდრე სტანდარტული უხა, მაგრამ ექსპერიმენტები აქაც აუცილებელია როგორც სპინინგით თევზაობაში. ისე რომ ნახოთ რა გამოვა. მეგობრებო, თითქმის მზად არის კარტოფილი. შესაბამისად შეგვიძლია თავისუფლად თევზი უკვე ჩაუშვათ. და მოდი ორაგული ჩავამატოთ. ბევრი ორაგული რომ მეტი ხორცი შეგვხვდეს, ნაკლები კარტოფილი და გემრიელი წვნიანიც იქნება პრინციპში. მეგობრებო, მარილი ჩავაყრით. ბევრს არ ჩავაყრი. თუ დაგვაყდა დავამატეთ მერე თვითონ თევში, ჯამში. ზედმეტი რომ მოუვიდეს, მე რთულია მაგის განეიტრალება შესაბამისად. ესე გავაკეთოთ. ამოვიოთ. ნალიო. მეგობრებო, ბოლო ინგრედიენტი ეს არის ოხრახუში. ჩაუშვათ. ესე გავაგემრიელოთ. მაქსიმუმ 1 წუთი გჭირდება და შეგვიძლია უკვე ამოვიღოთ და გემრიელად მივირთოთ. აბა, ამოვიღოთ თევზის წვნიანი. ვიდეო ხო დეფორმირდა, დეფორმირდა შვენი რო. ასე გამოიყურება ჩვენი თევზის წვნიანი. გავსინჯოთ, ნახოთ როგორი იქვე მოაქვს. აბა, ნუ პირველ რიგში წვენი მაინტერესებს. კი ბატონო, კარგია. აქ შეგვიძლია ჩვენ სიმწარე უნდა. სიმწარე უნდა ალბათ ცოტა ხო. ჩვენ შეგვიძლია რომ ნაკვერჩხალი აი ეს რაც არის შავი ჩაგვედო, კვამლის გამო ექნებოდა, მაგრამ ესეც ძალიან კარგი ვარიანტია. შეგვიძლია ერთი კარგი ბოთლი კონიაკით წამოვღებო. არ ზეგარგენი. აბა თევზი? ნუ. სტანდარტული თევზის წვნიანია. გლეხურად რო კეთდება, ეგეთი ვარიანტია რა. მე გამიგებია მდნარი ყველით, რაღაც კიდე სხვა ინგრედიენტებით და მთლად თევზის გემოზე აღარ მოდის ხოლმე რა, უფრო მდნარი ყველით და რაღაც სხვა გემოები აქვს და ამ შემთხვევაში უკვე რეალურად თევზის წვნიანის, ანუ თევზის გემო აქვს რეალურად რა. ვისაც გააქვთ რამე განსხვავებული თქვენი ვერსია თევზის წვნიანი, შეგიძლიათ კომენტარის სახით დატოვოთ და ზამთარი დგება ნენელა და ჩვენ აუცილებლად ხშირად გამოვოთ ხოლმე. ну თვეში 1-2 გამოსვლა ალბათ მაინც გვექნება ესეთი და ვესტები კიდე გავაკეთო. თუ არ და სხვა კერძები აუცილებლად გვექნება. თუ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო, გთხოვთ რომ დაალაიქოთ. ვისაც არხი არ გაქვთ გამოწერილი, გამოიწერეთ. ზარეზღლაკი გააქტიურეთ რომ შემდეგი ატვირთული ვიდეოები არ გამოგჩეთ. გისურვებთ წარმატებებს და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. აბა დროებით.